ჩვენ რო ჩამოვედით 6 თვის იყო ჩემი პირველი ბიჭი. რა ვიცი, კარგად ავართ. ვერ გქვირო, აი ცუდათ არის. ეხლა საქმეები სადაც არ უნდა წახვიდე, ყველგან არის. რა ვიცი, კარგად ავარ. ზროხები 10 სული გვაქვს. პატარები, დიდები, რა ვიცი, მუშავთ, ყველა ერთად მუშავთ. მე ქმარი ბავშვებით. ჩემი უფროსი სკოლაში დადის. ისე სწავლობს. ვერ მიდის, ვერ. სახში ბერძნული, აქ ქართული, ვერ იმასშვება. ჩემი პატარა ჯერ არ მიდის, ჯერ 5 წლისაა. ნახოთ წელსა თუ წავა, 6 წლის გახდება სექტემბერში. გავყიდი ყველს, შემოსავალი ეგა ჩვენი. ანუ რძე, ანუ ყველი, ვისაც რაც შეუძლია, ისიც ეგრე ტრიალობს, რომ გაყიდის თავისისა და რომ იცხოვროს. არ უდა სოფელში, ეხლა სოფელში ბევრი რაღაცები ისინია, სამუშაო და ახალგაზრდა უნდა თავიზნებაზე ეს უნდა, ის უნდა, რა ვიცი. მე მომწონს აქ, კაია, ჯერჯერობით კაია. ეხლა ჩემი ბიჭები შეიძლება როცა გაიზარდნენ წავიდნენ და ნადიევს არ წავიდნენ, იყვნენ აქა, იმიტომ რომ კაია აქა.